მოგესალმებით, შემომეგობრებო ტაროსახის სტუმრებო, ტაროსახის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსახლზე. მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო თვის ბოლომდე დღეებზე. თვის ბოლომდე. თვის ბოლოსთვის რა მოხდება, რა იქნება, როგორ იქნება სხვადასხვა სფეროებში. აი ვნახოთ, ესე გავაკეთოთ ჩვენ ახლა. ესე გავაკეთოთ. პირადი საკითხები. Fiz bolomde. Pirati sagithebi. Ai aketi cu spirati sagithebi. Rugur cheda cu un spirat sagitheb fiz bolomde. Cariera. Ai aketi cu nicos cariera. Fiz bolomde rugur cheda staro. Fiz bolomde cu un carieras. Ai aketi cu jump teluba. Jump teluba fiz bolomde. ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი იყოს აი აქ ჩემთან ახლოს. აი ეს. მოკლედ დავიწყოთ. პირადი კარიერა, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი. თვის ბოლომდე. რამდენი დღეც დარჩა? ვნახოთ. Twist bolom de raza celul de bit. Pirati sagit hebi. Rogor hedau spirat sagit hebs. Tkven spirat sagit hebs. Nahit. Nahit ra chans. Tkven im drumare oba chans. Verga da git hoti at dar ce tu gah vide tamur tir tu bitan. Rogor moik cet. Raga ake tot. Chans ori adamiani scurznoba. Ori adamiani scurznoba da sfatașoris zalian. Zalian zalian niseti. Ცნობა აი ცეცხლოვანი იცით, ერთმანეთს ავსებთ აი ძალიან დიდი ენერგეტიკით. Მოდის რაღაცა კარგი ახალი ამბავი. Უпростоრად გადის თქვენგან. ნახეთ როგორ არის. ხო ჩანს აი ეს ურთიერთობა, ხო? Აი ეს რაც არის, ეს არის ძალიან წარმატებული, ძალიან ბედნიერი არკანი და აქეთკენ მოდის. Ანუ ზურგშექცევით არის აი ამ ბედნიერებისკენ, რომელიც რომელიც არის ეხლა თქვენთან. Შეიძლება უკვე წარსულში მოიაზრება ეს. Აბა ნახოთ ერთი რა ხდება. Უახლოეს დღეებში თვის ბოლომდე რა ხდება თქვენს პირად ურთიერთობაში. Რატომ ჩანს ასე რომ თითქოს თქვენგან გადის აი ეს ბედნიერება. Ნახოთ და საით მიდის საერთოდ. Საით მიდის ეს თქვენი ბედნიერება. Საით მიდის. Cum ar fi picriat rom și elva mesame pirovne pa ecos amurtir tobașii? Mesame pirovne pa romelic are chartuli. Mesame pirovne pa romelic picrops rom ibzvis moglet am tkveni partnioristvis. Ais kalbatoni. Da svatashoris gamarjvebulic gamodis. Vnahot erti tkventan. Tkventan mimartebaši, tkveni partnioris grznobebi vnahot. Tkveni partneri grznobebi. Ver gadauzqvetia rogor moikces am pirovnebas, tkventan darches tu gavides da ragatsa gzebs ezebs. Svatashoris tkventan bedinieri iqo. Es adamiani aris dafikrebuli da svatashoris itsit rogoria. Sakutar tavshi darzmunebulia rom sheuzlia sheaqvaros khals tavi. Zalian advilot. Randenime tkvil sitqvas etqvis da morcha. Shebmuli qavs khali azetnairat. Erti vnakhot tkveni mdgomareoba, ai am urtiertobashi vnakhot aba. Tkveni mdgomareoba ak chans varsklavi, ai eseti arkania es. Varsklavi, es aris tkveni mdgomareoba, sulieri mdgomareoba, როცა ადამიანი ვერ გარკვეულა თუ რა სიტუაციაში იმყოფება. Რაღაცები უნდა მოხდეს, რაღაცა გადაფასებები და გადალაგებები. თითქოს დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცებს დაინახავთ, იცით, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდი. Თითქოს გამოფხიზლების პერიოდი დგება თქვენთვის. Რაღაცა მთავრდება პირად საკითხებთან დაკავშირებით. Მთავრდება რაღაც, სავარაუდოდ ეს ურთიერთობა მთავრდება. Ai ese chans twist bolomde. Ese chans twist bolomde tkveni piradi sagithebi. Modit ekhla gadavinatsvot kariera.
Cari ara ac jamtiloba, ai cariera acepo. Cariera și rachteba, vă mnachot. Tkveni ganzoba, tkveni ganzoba, rat spiratul tirtoba și gact, is ait sahibat, tkven sakmianu bazedas, rat kmaunda uarhopitat. Magram tkven imdenat roitro gezi gact arepuli, tkveni ceana picrebis gzaze, rom unda miachtiot, imas rasat unda miachtiot. Rom aiac chans atianis kvertxebi es uke zalian kargia magram ideo geunebit atianis kvertxebi tkensas aghzet magram ragatsas kargavt da samagi savaraudot tken kargavt ai am partnyors romelits gadaikhreba sxvisken tore ise karierashi tken gamarjobuli gamodikhart aba kidev nakhot karieras ogor khedas ftis shetsevna gakvt karierashi nakhit Tishețevne, tahmareba. Asirom, dacă urebuli var visat arumartev spirači, cariera și umartev, să pirikit, visat cariera și arumartev spirači umartev. Achet kendrai o, achet kendrai o, tkveni ceana picri, n-a hotit tkveni ceana picri. Tkveni ceana picri, asta tkveni picrot. Tkveni ceana picri, mimartuliare, partnioris mimartule bitho. Tkveni ceana picri. Moglet, rogotski tharit, ptardeba, es pironeba, ceansogot, saharli statusit, tkenshorebashi, pironeba, ampironebis, tshorba, isarakvia, piratshorebashi, gamushteba, skvakalbatoni, imitorajak, ise chans, nahot, kibaton, ainahet, gamushteba, skvakalbatoni, misken, ai, ai, ise chanan, nahet, Ես կալբատոնի ուսրապեսատ, նուր աղացը ծեցխլիսեպուլ, տեմպերամենտիտ մոյիչկարս ամտքենի պարտնիորիսկ են։ Իսի թրամինդա գիտխրատ, ռոմ այ ես կալբատոնի վինց ասելտքվատ գարդմել թտքեն պարտնիորս, արձ Իմիտոր, ես տքենի պարտնիորը չանսոգոր ծախորլի ստատուսիտ մամակացի գեսմիտ, ամաս արունդա, ես առար, ես արիքնևը կարգի կմարի, ես արիքնևը կարգի մեղջախ է, ես արիքնևը կարգի մեղղլ է, ես արիսկ արգի սապարել է Իմետ գացրու է բոլի դա, սայրտոտ առանայրի մուղթի, առանայրի սիպարոլի դա ասես եմ բեկ։ Ասրոտք են դաղակվերդիտ սիտուացիաս, բումերանգիս պրինցիպիտ սամգարոմ իծիս վիսրոգոր գադայխատոս սամգի էրոմ։ Դա ակ Վիս բոլոմ դետքվենի ճամպտելովիս թեմա։ Իսից շելիպա այս սամիարկանի ռամդեմիմ նուշնովովիտ կանվիխիլոտ, ճամպտելովաստան դակավ շիրեպիտ։ Շեղարեպուլ է պիճանց դետքվենի պեղծիմովա։ Դա թու պեղծի մետ դարջեպիտ, առավիտար շմտխովջի արմոյի շորոտ բավշի, դա ամցոտված դու չայի դենտ գազարդետ, դա տկենիքնեմիտ բետիների դետա։ Առավիս արգահուծ էոտ անգարիշի իմա իս ռասիտղիս Ես արի խութիս մադլի, դա ես ունա մի իղոտ դիտի մադլի երեպիտ, դա գաղուպտղիտ այա մոնապով վարս։ Դկվենի զեի միջանց էրդի սխրիվ, դա մեուր է սխրիվ գուլնակ լուլի, ռոմր չեպիտ մարդո, դա դկվեն գան գադիս պարտնիորի, բոլոմտ է ունդա գաղուպտխիլ դետ։ Դա տքեն շեցտոմաս արունդ է շեցցիրոտ սուլի էրի։ Այասի չեմ ու կարգեպոմ, նու ես ռատքման ուդը էրտետի վարյանտի էս արիս։
ყველა შემთხვევაში არ არის ეს, ყველა შემთხვევაში არ იკითხება ესეთი მნიშვნელობით, რომ შეიძლება დედა გახდეთ. Არის კიდევ მეორე მნიშვნელობაც, რომ პარტნიორი, რომელთანაც ხართ თქვენ, მიდის სხვა ქალთან და მასთან არის ბედნიერი. Ესეც შეიძლება, ეს არის მეორე მნიშვნელობა. Და მოდით ნახოთ ახლა ზოგადად თვის ბოლომდე, აი ამ დღეებს როგორ ხედავს, თვის ბოლომდე ამ დღეებს როგორ ხედავს ტარო. Თვის ბოლომდე როგორ ხედავს ტარო ამ დღეებს, დარჩენილ დღეებს თვის ბოლომდე როგორ ხედავს. Ისევ და ისევ ის პარტნიორი ამოდის, ნახეთ, შეხედეთ. Გამოუსწორებელი დონჟუანი, გამოუსწორებელი მექალთანე. Და თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან, ან ის გადის, ან თქვენ გადიხართ. Მე მგონი უფრო თქვენ გადიხართ, იმიტომ რომ აქ ხალი ჩანს. Შეიძლება ის გადის, მაგრამ აქ ხალი ჩანს. Მოკლედ, აი ასეთი სიტუაცია ამოდის, თვის ბოლომდე პირად ურთიერთობაში ჩანს ესეთი სიტუაცია. Da, zogadat, ai twist bolondi, ai es periodi, upro dakavebuli ikneba, ai am pikrebit, am informatsiit. Pikri tkvens partnerze. Da, ai es pikri, es situatsia isakheba tkvens karieraze dats, jamtelobaze dats da tkvens chanapikrze. Tkveni chanapikri vnakhot aba. Tkveni chanapikri kidev, rogor khedavs tkven chanapikrs twist bolos. Twist bolonde. Twist bolonde rogor khedavs. Ჩვენ ჩანაფიქრს. Ну, თქვენი ჩანაფიქრი არის ასეთი, ფიქრიანი ხართ. ფიქრიანი ხართ და ძალიან ნერვები გეშლებათ მესამე პირზე, ქალბატონზე, რომელიც ძალიან უხეშად ჩაერევა ამ თქვენს ურთიერთობაზე და რაც შეეხება ჩანაფიქრი ჩანაფიქრთან დაკავშირებით თქვენ უკვე მიხვდებით რომ ვერ გაჭრა, აი ამ თქვენმა ჩანაფიქრმა ვერ აღწევს თქვენს მიზანს, ამასთან დაკავშირებით ფიქრობთ როგორ მოიქცეთ, როგორ მოიქცეთ, როგორ მოიქცეთ. Ну, ცხოვრება გრძელდება. ცხოვრება გრძელდება, ვერაფერს ვერ იზავთ. Მაგრამ სამაგეროდ მომავალში ჩანს თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება და დაოჯახების ბედნიერება. აი ეს მომავალში ჩანს დაოჯახების ბედნიერება. Ასე რომ ხო ხედავთ, ყველაფერი წინ არის, ბედნიერება წინ არის, მომავალი წინ არის, ბედნიერი მომავალი თქვენი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეულ თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383, ვიმეორებ 599577383. აქვე მინდა გთხოვოთ ერთი რამ, რომ თუ თქვენ გინდათ საკუთარ თავზე ტაროს გაშლა, კი ბატონო, გენაცვალოთ შემი თავი, მაგრამ თუ გსურთ რომ შვილზე გამაშლევინოთ, ან ვინმეზე გამაშლევინოთ, მაშინ თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ აქ ისეთი ინფორმაციები ამოდის, რასაც თქვენ ვერ გეტყვით. ეს უნდა ვუთხრა პირადად ადამიანს, ვისაც ვესაუბრები, მაგრამ მეორე და მესამე პირს ესეთი რამეები არ უნდა ვუთხრა, გესმით, ეს არ არის წესი. Da, ზოგჯერ ჩანვარ ისეთ სიტუაციაში, ისეთ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ნუ რაღაცას ვმალავ, რაღაცაზე თავს ვიკავებ, რაღაცას ვერ ვხედავ და ასე შემდეგ. Და ამ დროს უკმაყოფილოა შემკითხველი, ხო გესმით? Ხო, ესე რომ ჩემოკარგებო ყოველთვის, როცა სანამ დამირეკავთ, ჯერ შეგეკითხებით, ვიზევ შლით ტაროს. თუ თქვენზეა, კი ბატონო, გავშალოთ, მაგრამ თუ თქვენ შვილზეა და შვილიშვილზეა, დეიდა შვილზეა და ასე შემდეგ, ცოტა თავი შევიკავოთ. ამდენად ეს იმდენად ინდივიდუალური საკითხია, იმდენად პირადული საკითხია, რომ შეიძლება აი ესეთი პირადად პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, როცა პირადად ვსაუბრობ ადამიანთან, შეიძლება მან თქვას რაღაცა თავისი ის მიზეზი, რომელიც აქ ჩანს ტაროში,
magram ai rosa schvilze sau probta khedav me dedas veraphes ver veunebi kho gesmit amdo uazroba aseti aseti gashlebi ro schvilze da shvili shvilze rom undat ragatsebis gageba bevri rame chans taroshi rasats khmamagla ver gavajgerib magalitat meore da mesame pirse kho khvtebit rasats vambob ai aset chemokargebo tu personalurat taros gashla personaluri igos ai ese კიდევ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დაამირიგოთ, დამიმესიჯოთ და დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით გეცოდინება, თუ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რატო ხდება ის, რაც ხდება თქვენს თავს და ასე და ასე შემდეგ. მინდა გიზუროთ ჯანმრთელობა. Minda gizurut, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.